ჩვენ გამოგვჩა ეს მომენტი, როცა ბაქრაძე მაუგდო ბურთი, მაშინ ვერ გამოუვიდა, მაგრამ მერე უკვე ისევ ბაქრაძის მონაწილეობა არ იყო სპეციალურად აგდებული. სათამაშო სიტუაცია იყო. ბურთი არ ჩავარდა, შემდეგ სწორედ ასხლეტელ ბურთს დაამატა ლამაზად, ალეუფი გამოუვიდა, აქ დაფარება, მაგრამ ჩათვალეს ეს ორი ქულა, ისე რომ 36-18. Ну, фактиурат პირველი პერიოდის შემდეგ გავიდა 3 წუთი და 8 წამი და აი ამ 3 წუთსა და 8 წამში პირველი ორი ქულა იყო სოხუმმა 36-18, 18 ქულა სხვაობა, საკმაოდ სერიოზული სხვაობა, ჩინებული პასი. ბაქრაძის ჩინებული პასი და ათანელიშვილი 38-18. ათანელიშვილიც იყო მაშინ ბათუმის ბასკოს შემადგენლობაში და ამბიცება ყველა მაშინ ნებლის პიროლობა ტარდებოდა და ახალგაზრდული გუნდი, ანუ ახალგაზრდებს შორის ტარდებოდა ყოველას, ყველა ამ ზემოჩამოთ კალაბუთელოს მიღებული აქვს ამ საკავშირო, უფრო სწორედ ვთქვათ, მაშინ უკვე საბჭოთა კავშირი დაშლილი იყო და რამდენიმე ტურნირში მიიღეს მონაწილეობა ესტონეთში, ტალინში, ბელორუსიაში და ყველგან წარმატები თამაშობდა. სამწუხაროდ არჩენს ჯერ თუ რის ხარჯზე შეიძლება. Armelta gundis საკმაოდ ძლიერია, როგორც თქვის, გზელი სადარიგოს გამიხოს აქვს და ასევე ყავს გამოცდილი ხელმძღვანელი. მე სწორედ მაიკ მაქერზე შევაჩერებ ტელემაყურებლის ყურადღებას. პირველ თამაში 10 ქულა და 16 მოხსნა. ასეთი იყო მაქერის შედეგი, ხო შესანიშნავი შედეგი აგრარული უნივერსიტეტის წინააღმდეგ. ხოლო მეორე და მესამე თამაში მაქერი მაინც და მაინც ვერ გაიწვირა, 6-6 ქული დაუმსურა თამაში. ნახლა ორი ქულა ლუკაშაშვილი. ჩინებულად თამაშია ლუკამ, მართალია თითქოს იოლი ორი ქულა შეძინა თავის გუნდს, მაგრამ არც ისე იოლი იყო. მაშელო გარბენი გაეკეთებინა, თუ არ იქნებოდა გამოცდილი. 38-23 ფარქვეში უგრეხელიძე. უგრეხელიძე ამჯერად თავისუფლად, არადა გვახსოვს პირველი წუთები თამაშის, როდესაც არმიის კლუბის წევრები ძალიან იშვიათად მიმართავდნენ სამწამიანი და ხორცებს, რადგან იქ აი კლდესავით იყვნენ აღმართული დამუსები, როგორც კარლ, ასევე რიჩარდ დამუსი, მაგრამ ამჯერად ამას უკვე ვეღარ ვიცი. 40-23, 5 წუთი და 23 წამი. კიდევ ერთი ნატყორცი შორიდან, ეს საყვარელიძემ გაბედა ესროლა, კარგახანი ამას ბურთი არ უსურია საერთოდ და ჯარიმა, რა თქმა უნდა. და ვერ მოასწრო საყვარელიძემ დაფიქსირება ფეხების, მაქერის მოძრაობა და აყვა საყვარელიძე პერსონალური შენიშვნა. შეიძლება სწორიც იყოს საყვარელიძე. ეხლა ორქულიანი შედიოდა. პირველი შეტევა გააჩერა. ორქულიანი შედიოდა და ახლა გვერდიდან გამოიტანენ ბურთს. საყვარელიძე ადგილს უთმობს ისევ პირველაშვილს. გასაგებია ლევან მოსიშვილის ჩანაფიქრი, საყვარელიძეს მისცა საშუალება თავის გამოჩენისა. არა საყვარელიძე, აი ახლა საყვარელიძის ნაცვლად თუღუში შემოდის, ხოლო პირველაშვილი ბერიშვილის ნაცვლად შემოდის. პირველაშვილი მიშა ბერიშვილის ნაცვლად შემოვიდა. ფარღალავა 2-4 ნომერი. არ წაუვიდა ეს ბოლო ქორწნები, არა და ის ორი ისეთი ესროლა, რომ მართლაც გააოცა გუნდის კომაგი. პირველაშვილი. არ პირველაშვილი წაუვიდა ქორწნა, ახლა უკვე მისი ვიზავი. კანკია მე-11 ნომერი, ისევ ფარღალავა. კანკია. მაქერი, შანიძე. და კარლ დამუსი. აი ასეთი შემადგენლობა ყავს. ვაჟა კვარაცხელიას. ეს დაფარება, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, დავით ბერეკაშვილი შეეძლება, ფარღალავა შედიოდა სამწამიანში, მაგრამ თამაში უკვე გაჩერებული იყო და ბერეკაშვილმა ყველას აგზნობინა, რომ თავის დროზე ის კარკალად ბურთს თამაშობდა. ისევ როგორც მაგაგუბათაძე ქალთა გუნდში. 40-23, 17 ქულა სხვაობა, ფარღალავა, შანიძე, სამქულიანი, არა და შანიძე გახლავთ ის კალათბურთელი, რომელიც სამქულიანების სამქულიანების დიდო სტატია, მაგრამ ხარ დიდო სტატი მაშინ, როდესაც გააძლევს მეტოქე ამის საშუალებას. არმიის კლუბის არცერთი წევრი არ მოდუნებულა დაცვაში, ნუ ზოგიერთი მომენტის გამოკლების გარდა და სწორედ ამიტომა ანგარიში 42-23 და ჯერჯერობით შორი მანძილები და ნატყორცნი ბურთები და არათუ შორიდან, არამედ საშუალოდანაც კი ვერ აღწევენ მიზანს. 42-23, 4 წუთი ტაიმის დამთავრებამდე. მიუხედავად აი ასეთი შედეგისა ბაქრაძე, რა თქმა უნდა, ძალიან კარგად თამაშობს გივი ბაქრაძე. ათამაშა გუნდი, მართალია გუნდს ათამაშება ვერ ვიტყვი, რომ ძალიან შირდებოდა, რადგან პირველი
წუთებიდანვე ქულების მიხედვით გუნდი უკვე ათამაშებული იყო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში კარგად ჩაერთო მაკერი. აი ამ შემთხვევაში ძალიან კარგად თამაშა მაკერმა. მე არ ვიცი ახლა როგორ ათქვათ, მაკერიმ თუ მაკერმა. ალბათ არც ერთი არც მეორე შეცდომა არ ჩაგვეთვლება ლაშა პარღალა. საინტერესოდ დაიწყო ეს ტური. კიდევ ერთხელ შევახსენოთ ტელემაყურებლებს, რომ ქუთაისში სამედიცინო ქუთაისში მატჩი ჰქონდა საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტს სტუმრად და მოიგო ქუთაის მანგარიში 97-75, თუმცა გაუსვათ ხაზი იმას, რომ ესტეუ ერთ-ერთი, ეს ტუღუშის ორქულიანია, გაუსვათ ხაზი იმას, რომ ესტეუს გუნდი აუტსაიდერად ითვლება თავისი შემადგენლობით, მაგრამ მაინც ზურაბ თომარაძე და მისი დამხმარე ასევე ტეტელაშვილი ყველაფერს აკეთებენ, რომ ამ გუნდმა ბოლომდე იბრძოლოს. Titeul match პირველაშვილის ჩინებული დაფარება, მაკერი კარგად შედიოდა, მაგრამ ოჩახ პირველაშვილი, რომ ამ გუნდმა ყველგან იბრძოლოს ბოლომდე, აი ეს კიდევ ერთხელ დაამტკიცა, მაგრამ ქუთაისელებს მიულოცოთ კიდევ ერთი წარმატება და ისიც ვთქვათ, რომ პირველივე ტურის მატჩი ქუთაისელებმა შესანიშნავად იასპარეზეს, თორემ არმიის კლუბი დაამარცხეს. ხოლო რაც შეეხება მეორე შეხვედრას რუსთავში ენერჯი ინვესტისა და სამედიცინოს გუნდებს შორის, მიუხედავად დიდი სიმპატიებისა რუსთაველების მიმართ, სამედიცინო ინსტიტუტმა პირველი გამარჯვება მოიპოვა და კიდევ ერთხელ გაუსვათ ხაზი ერთ-ერთ სათაურს გაზეთში, ოპერაცია რუსთავში, ანუ მედიკებმა მათთვის წარმატები დაასრულეს. ანატოლი ბოისა კარგად შევიდა ბოისა, მაგრამ მარტო კარგად შესვლა არ არის საჭირო, ამას კარგი ყურცნაც სჭირდებოდა. ამჯერად ეს ორივე ნიუანსი ერთდროულად ვერ აღმოჩნდა სატანადო დონეზე. ბრუნდება მოედანზე უგრეხელიძე, ათანელიშვილის ნაცვლად ეს ტრადიციული შეცვლა, რომელიც ძალიან ხშირად ხდება და აი ახლა გააკეთე კომენტარი ამის შესახებ, ფარღალავას დაბრუნდა მოედანზე. ჩვენ წევრები აღვნიშნეთ, ბატონო ჯამლეთ, რომ ტრავმირებული თამაშობს ფარღალავა და ისიც აღვნიშნეთ, რომ ამ ეტაპისთვის სოხუმელებს სამწუხაროდ არ ყავთ სრულ ფასოვარი შემცველი. ამ თამაშით შეიძლება ეს ტრავმა ისე გაუმიზეზდეს, რომ შემდეგ ნახევარი სეზონი მეკმა დაიფაროს გაუსწრეს. რაც შეეხება არმიელებს გარკვეულწილად უგრეხელიძე ათანელიშვილის შეცვლაზე, როგორ ჩანს უგრეხელიძე ისე დროს მოხდა ცვლილება, როცა უგრეხელიძეს უკვე დაცვაში უნდა ეთამაშა. როგორ ჩანს მოსეშული ასე ტაქტიკას მიმართავს დაცვაში, რაღაც მომენტში უგრეხელიძე თამაშობს უფრო ხშირად, იმიტომ რომ საკმაოდ შედეგიანია და კარგად ითამაშა ათანელიშვილი თავდასხმაში. ხელბურთში ხდება, როცა დაცვაში ათამაშებდა, თავდასხმაში მეორეც კალათბურთში ამას ეს სტრაფად ვერ გააკეთა. კონტრაშინს ჰქონდა ასე ტაქტიკა, ბელოს ასეინებდა ხოლმე და ყოველ ასე ვთქვათ აქეთ-იქით, როცა საშუალება იყო ხშირად ცვლიდა ხოლმე. აი ახლა კლავ ბერიშვილი ბრუნდება პირველაშვილის ნაცვლად. და ისედაც იქიდან გამომდინარე, რადგან ჩვენ ვისაუბრეთ, ნუგზა როცა ბერიშვილს იტყვი, იქვე სახელი დაამატა. უკვე ბევრი ბერიშვილია. იმიტომ რომ ბუბა ბერიშვილი, შემდეგ ირაკლი და დათო ბერიშვილები, მიხეილ ბერიშვილი, კიდე ერთი ბერიშვილია ასაკობრივ ჯგუფებში, ერთი კი არა, სამი, მოკლედ დინასტია ბერიშვილებს და მერტვა მოახლოს. გეთანხმებით. იქიდან გამომდინარე, რომ არმიელთა სკამი საკმაოდ ძელია და უფრო ძლიერია, აქედან გამომდინარე მოსეშილს არ უნდა რომ ტემპი დავარდეს სათამაშო, იმიტომ რომ ვთქვათ ეს ტემპი ამ ტემპში ამ რიტმში თამაში აწყობს. აი კლავ სამფული არ ორი გულად ყოფნა ბერიშვილმა, საკმაო სიზუსტით გამოირჩეო მეორე ბერიშვილი, ამიტომ ასე სწრაფ ცვლილებებს აკეთებს მოსეშვილი გამართლებული, იმიტომ რომ მატჩის რიტმი არ შეიცვალოს. აი ახლა ყორცნის გამოსი არაზუსტად აჭრილია სოხუმის გუნდი და კიდევ ვიმეორებ, ჯერჯერობით არ ჩანს თუ რის ხარჯზე შეიძლება ამ გუნდმა თამაში დაალაგოს. გუნდური თამაში საერთოდ არ მოდის. ტექნიკური შენიშვნა ის გამოს მან მას შემდეგ, რაც ფარზე მოხსნა ბურთი, დიდაყვებით ისე ძლიერად დაიწყო მოძრაობა, რომ ფაკაკუპაგაძე მას საფრთხის წინაშე დააყენა მეტოქის კალათბურთელთა ჯამთელობა. იმიტომ რომ მისი იდაყვი რომ მოხდეს ვინმეს, რა თქმა უნდა, კარგად ვერ დაფტავდება. და ალბათ დროზე ჩაერთო საქმეში მაგა გუბატაძე, რადგან ეხლა რომ არ მიეცა, შეიძლება მეორედ გაიმეორეს. არა მარტო დამუსმა, არამედ სხვა ვინმემ და უნდა იცოდნენ, რომ ბოლოს და ბოლოს ეს არ არის დაუშვათ ისეთი ძალისმიერი სპორტი, სადაც გინდა თუ არა უნდა იდაყვები უთხა მეტოქეს. 52-28 24 ქულა ანგარიშის ყვაობა არმიის კლუბის სასარგებლოდ. დარჩენილია წუთი და 28 წამი ტაიმის დამთავრებამდე.
როგორც ვთქვით, 50 ქულას გადააჭარბა არმიელთა ნადალმა და შეიძლება თუმად წარმატებით დაასრულოს ეს 25-ეური მონაკვეთი 60 ქულასაც მივახლოდნენ, რაც იქნება სარეკორდო ამ მიმდინარე სუპერლიგის ჩემპიონატის მატჩებში. საჯარიმოზე ათანელიშვილი, რომელიც საკმაოდ კარგად ისვრის ჯარიმს, და არა მარტო ჯარიმს, ათანელიშვილი სამქულიან ფიქს კარგად ისვრის. თუ გახსოვთ გასულ ჩემპიონატს, ნუ ზა მან სამი სამქულიანი ჩააგდო 5-წუთიან მონაკვეთში. მახსოვს მაშინ სასოფლო უნივერსიტეტის გუნდში და აგრაგული აგრარული უნივერსიტეტის გუნდში თამაშობდა. ჩვენ ახლა საკმაოდ დრო დაუთმეთ ათანელიშვილის ის ღირსი, არა მარტო ის, გუგრეხელიძეც ახლა აი ორი ცენტრით თამაშობს, ორი ცენტრით, ისევე როგორც სოხუმი მინდოდა მეთქვა, მაგრამ არა, სოხუმში მარტო ერთია დამუსია. თუმცა სიმაღლით ვერ ვიტყვით, რომ დამუსი ცენტრს შეიძლება შევადაროთ, მის სიმაღლე 2 მეტრი და ცოტა მეტი, ხო? არა, არ არის 2.10, ისეთი როგორიც ათანელიშვილის და უგრეხელიძეს გააჩნია. და ისიც თქვა, როდესაც სიმაღლეს ვახსენებ, რამდენიმეჯერ ხაზი გაუსვი ათანელიშვილის სიმაღლეს და თქვი 2 მეტრი და 8-დან 2.10-მდე. რომელი წრფელი ზომავს თავად ეს არის. მე ვზომავ თავის სპორტული ფეხსაცმელები. ზოგი ზომავს ფეხშველა. ასე რომ 2-დან 2.10-მდე მერყეობს, როგორც ერთი, ასევე მეორე კალათბურთელის სიმაღლე. ხოლო რაც შეეხება დამუს, იგი 2-4-მდე შეიძლება იყოს. ლაშა ფარღალავა, სამწამიანი და სარწაული და საწყენია. ნუ ახლა რა თქმა უნდა, როცა ტრავმირებული ხარ, როცა ფეხი ტკივა. მართალია, ეს არ არის на сахтоми пехи барджина пехи მეორე პერსონაჟი, მაგრამ მაინც ბაქრაძე დაბრუნდა. მოიცეს ნაცვლად, არის ეხლა ათანელიშვილს დასეუნებიან, ათანელიშვილი უხსნის თუ რატომ გაკეთდა ასე. ყოველ შემთხვევაში საჯარიმოზე დამუსია. ანგარიში 54-28 23.803 54-29. რაც შეეხება დამუს, ეს რიჩარდ დამუსია, მისი ნადავლი მეორე ტურში იყო 10 ქულა 10 მოხსნა, დაბრი შეასრულა, ხოლო მესამე ტურში 14 ქულა და 9 მოხსნა. ეს იყო ენერჯისტა. პირველი თამაში თესეუსთან ჩაატარა. მას საერთოდ პირველი ტურის მატჩი მონაწილეობა არ მიუღია. 54-29, რა თქმა უნდა, ბოლო წამებზე ისვრის დუღში. დიახ. 2.4 წამი ჯარიმავის თავდასხმაში. ბერიშის მორწმუნე. ორივე გუნდს ლიმიტი ამოწურულია, 5-5 ჯარიმა ტაბლოზე უკვე. მიხეილ ბერიშვილი 5-ის შემდეგ აღარ იწერება ჯარიმების რაოდენობა, ასე რომ ლიმიტი ამოწურულია ბერიშვის პერსონალური შეჯიბრის ჩანს ჯარიმებს ისვრიან სოხუმელები. ეს ირაკლის სორდია, გუნდის სული და გული, რომელიც გასულ ჩემპიონატში იყო პირველი ნომერი ამ გუნდში, რა თქმა უნდა, ლაშა პარღალავას მოსვლის შემდეგ. მან გადაინაცვლა, უკვე შეიცვალა ამპლუა და იგი დამხმარე თავდასხმელად სროლად მოგვევლინა, თუმცა გასულ ჩემპიონატში პირველი ნომერიც იყო, მეორეც, მესამეც. არაერთხელ გვინახავს ირაკლის სორდია, რომელმაც ზედიზედ ზუსტი სამქულიანები დალაშქრა მეტოქის ფარი, რაც შეეხება აი ამ ნასროლს, 2-დან 2-ვე ჩააგდო, 0.19-ია დარჩენილი, 54-31, და თუ ეხლა აი ამ 0.19-ში მათ შეძლეს ბურთის ჩაგდება, ეს სასწაული იქნება. არა, ეს სასწაული და ასეთი